რამდენიმე წუთის წინ იუსტიციის მინისტრმა ქობულეთის მუნიციპალიტეტის სოფელ მუხაესტატეში საზოგადოებრივი ცენტრი გახსნა. მუხაესტატეს საზოგადოებრივი ცენტრის მეშვეობით ადგილობრივ მოსახლეობას საშუალება ექნება სოფლიდან გაუსვლელად ისარგებლოს 200-ზე მეტი საჯარო და ყველაზე მოთხოვნადი კერძო სექტორის სერვისებით. საზოგადოებრივი ცენტრის მიზანია სოფლის მოსახლეობისთვის ხარისხიანი მომსახურების მიწოდება. და როგორ ელემენტარული დოკუმენტისთვის და ნუ იქნება თუ სხვა სოფლები. ეს პროექტი არის ევროკავშირისა და იუსტიციის სამინისტროს სერვისების განვითარების სააგენტოს ერთობლივი პროექტი და ძალიან დიდი მადლობა ეკუთვნის ევროკავშირს ამისათვის, თითოეულ თანამშრომელს, რომელმაც სოფლის მოსახლეობისთვის ეს ცენტრი შექმნეს, სადაც არა მხოლოდ მუხაესტატეს, არამედ დაბა ოჩხამურის სხვა სოფლების მოსახლეობა, რაც ჩემთვის ყველაზე მთავარია, ახალგაზრდები მიიღებენ 200-მდე მეტ სერვისს. აქ არის უფასო ინტერნეტი, რაც ახალგაზრდებს, სკოლის მოსწავლეებს განსაკუთრებით უხარიათ და ბიბლიოთეკა. 22 000-ზე მეტ მოქალაქეს ეს ცენტრი მოემსახურება.